რა ინფორმაცია გაქვთ ამ დროისთვის დაახლოებით რა მასშტაბის ზარალზეა საუბარი და რა ფართობი მოიცვა იმ ნავთობმა, რომელიც ჩაიზღო, ჩაიყარა შავ ზღვაში? მასშტაბი ძალიან სერიოზულია, დაახლოებით 85 კვადრატული კილომეტრი არის ლაქა, ამ ფართობზე არის ასე ვთქვათ ის ლაქა, რომელიც დაიღვარა, გაცდა შიდა ასე ვთქვათ წყლებს, გავიდა გარეთ უკვე ეს ლაქა და მიემართება გარკვეული მიმართულებით და რა თქმა უნდა ის ძალიან სახიფათო ვითარებაა, ვინაიდან მოგეხსენებათ ხა ეს ბუნება და ცვალებადია მიმართულება, არ არის გამორიცხული რომ ეს რაღაცა უზარმაზარი ლაქა დაიძრას საქართველოს მიმართულებით. ну ჯერჯერობით სხვა მიმართულებით არის ასე ვთქვათ ლაქა მოძრაობაში, მაგრამ ძალიან საშიშია, იმიტომ რომ პრაქტიკულად ეს არის ну კატასტროფა პირდაპირ ვთქვათ, იმიტომ ანადგურებს გარემოს, ყველან თვალსაზრისით ეს არის ძალიან სერიოზული ასე ვთქვათ დარტყმა შავი ზღვის აუზის გარემოს. ხომ არ არის ბატონ ლაშა თქვენთვის ცნობილი როგორი იყო ამ დრომდე საქართველოს სახელმწიფო უწყებების მხრიდან რეაგირება და ჩართულობა ამ პროცესში და თქვენი მთავარი მოთხოვნა ამ განცხადებით რა არის? ну ჩვენი მთავარი მოთხოვნა ის არის, რომ ჩვენ მიმართეთ როგორც საგარეო საქმეთა სამინისტროს, ასევე სოფლის მეურნეობის და გარემოს დაცვის სამინისტროს, რომ მათ ასე ვთქვათ იმოქმედონ აქტიურად, ვინაიდან ეს საკითხი უშუალოდ გვეხება ჩვენ ქვეყანასთან არის დაკავშირებული მის უსაფრთხოებასთან, ეს ფართო გაგებით რომ შევხედოთ, იმიტომ რომ ეს ლაქა თუ ყველაზე დაგვიფაროს და წამოვიდა ჩვენს ხარეზე, ძალიან დიდ ზიანს მიაყენებს ქვეყანას, მის ეკონომიკას, გარემოს, ტურიზმს, რა ვიცი, თან ეს ისეთ სერიოზული პრობლემაა, რატომღაც ჩვენთან ამას ისე არ უყურებ, ახლა გახსოვთ ხო სხვა სიტუაციები, თქვა იქ როცა სამხრეთ ამერიკაში რაღაც მოხდა განჟონა სხვა ტერიტორიებზე, მთელი მსოფლიო დიდგა ყალზე, ნუ დაახლოებით ესეთი მასშტაბები იყო იქაც, მაგრამ ნუ ჩვენთან რატომღაც ეს ისე აქტიურად არ განიხილება. მე კიდევ ერთი ამ უნდა გითხრათ, რომ ჩვენ არა მარტო ჩვენს ასე ვთქვათ აღმასრულებელ ხელისუფლებას მიმართეთ, ნუ შესაბამის მიმართულებას, არამედ მიმართეთ საერთაშორისო ინსტიტუტებს, რომლებიც უშუალოდ არიან დაკავებული ამ საკითხებს. ჩვენ გამოვიყენეთ მე ეროვნულ პლატფორმას გულისხმობ ორი კონვენცია, ერთი არის ბუქარესტის კონვენცია, რომლის შესაბამისად არსებობს სისტემა ჩამოყალიბებული, მათ სათაოფისი არის სტამბულში, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუტი, რომელიც უშუალოდ დაკავშირებულია შავი ზღვის აუზის თემებთან, ასევე გარემოს დაცვის კონტექსტით და ასევე მიმართეთ გამოვიყენეთ მეორე მარპოლის კონვენცია, რომელიც ზოგადად ეხება წყლებს, ზღვებს, ოკეანეებს და ამ შემდეგ, რომელიც სამდივნო არის ლონდონში, მათაც მიმართეთ, რომ მათ ასე ვთქვათ ყურადღება მიაქციონ ამ საკითხებს. ჩვენ ასე ვაპირებთ ჩვენს კოლეგებს მიმართოთ უკრაინაში, რა ვინაიდან მათთვისაც ძალიან სერიოზული რისკები შემცველია და ასევე კიდევ ერთი ასე ვთქვათ მიმართვა გაუგზავნეთ ევროკომისიას, მოგეხსენებათ ეროვნული პლატფორმა არის ეს ასე ვთქვათ ფართო კოალიცია, რომელიც ევროპული კოალიცია, რომელიც ასე ვთქვათ არსებობს, მისი სახელწოდება და ეს სისტემა არის ასოცირების ხელშეკრულების ასე ვთქვა საფუძველზე და ანუ ეს ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი სისტემა არის, მათ შორის ექსპერტული სისტემა, რომლის ხმაც სერიოზულად არსებობს საერთაშორისო ხელშეკრულებები და დოკუმენტები, რომლის მიხედვითაც შესაძლებელია რომ გამოვიყენოთ როგორც ბერკეტი იმისთვის, რომ შავი ზღვის აუზის ქვეყნები ჩააყენოს ეს მასალა. მე ფიქრობ რომ უბრალოდ მე ეს ინფორმაცია მინდოდა მომეწოდებინა, რა შეეხება საქართველოს თავრობას, მე მგონია რომ მათ სერიოზული ნაბიჯები უნდა გადადგან ამ შემთხვევაში და კარგი იქნება თუ მოვითხოვთ ერთად დიდი ფრონტით კომისიის შექმნას, იმიტომ მართლა შემაშფოთებელი ვითარებაა.
იმიტომ რომ მოგეხსენებათ ეს ნოროსის თან ხდება და დაგეგმილი არის გაფართოება აი ამ ასე ვთქვათ შესაძლებლობების პორტის რაღაც ნავთობსადენის სისტემა რაც ჩვენ ვიცით არის აბსოლუტურად მოუწესრიგებელი ეს არ არის დღესაც ჩვენს ეკოლოგიური კატასტროფის